ოქტები როცა თაკუბოში ჩამასვენებენ ამ სამყაროდან მეწამყვება სურვილი ერთი რომ ჩემობით ეგ თვალები დაისვენებენ კუბოს ლოცვებით მიაცილებს საფლავთან ღმერთი ოქტები როცა შენს ხმას ვერ გავიგონებ როცა საფლავზე ბალახები აბიბინდება მე იმედი მაქვს რომ მოდესმე შემომიგონებ და ამ სურათის ცხერა ვიცი არ მოგწყინდება ოქტები როცა მე შენს მსერას თან გავიყოლებ და შენი მსერა ჩამჩენია ისევ თვალებში მხოლოდ ერთ სიტყვას ცხოვრებაში გადამაყოლე ერთი სიტყვისთვის შემაცილი უცხო კანებში მოგდები როცა და ჩემს სხეულს შეჭამს ჭიები და დროს დაუთმობ მომავალში შენს ხვაზე ფიქრებს თუ ჩემს საფლავზე გაზაფხულის მოვაიები იქნებ ოდესმე და გახსენდე რატომ კაცი იქნებ მოგდები როცა სიკვდილამდე თითქოს შემცივდა და მე მოვარ ქარიშხლებათან და წვიმებად შენ მოსეირნეს სხვასთან ერთად გნახავ სეციდან და უნებურად ჩუმად ჩემთვის გამეღიმება მოგდები როცა მე სიცოცხლეს ვერ მოვინდომებ არ მეშინია აღარაფრის სიკვდილი მიცავს წლები გარბიან კარგო წლები არ დაგინდობენ და შენ ცოდესმე მიგაყრიან ჩემს სავით მიწას მოგდები როცა თავს უშვილი სიკვდილით მხოლოდ მე სიცოცხლეში მხოლოდ ვიყავ ამის მთეველი და შენი სული ჩემთან მოვა ბოლოს და ბოლოს და ჩვენ შეგრჩება სამუდამო სასუფეველი მოკვდები როცა თაკუბოში ჩამასვენებენ ამ სამყაროდან მეწაყვება სურვილი ერთი რომ უჩემობით ეგ თვალები დაისვენებენ კუბოს ლოცვებით მიაცილებს საფლავთან ღმერთი